მოგესალმებით მეგობრებო. ახალი ციგნის მიმოხილვის ძროც მოვიდა. დღეს წარმოგიდგენთ ცნობილი ებრაელი ფსიქოლოგის დანიელ კანემანის ნაშრომს სახელად იფიქრე страпат იფიქრე ნელა. ავტორის ამ ფსიქოლოგიური დაწერმოების გამო ნობელის პრემიითაც კი დაჯილდოვდეს. გაგეკვირდებათ და ეკონომიკის დარგი. ციგნი იმდენად მასშტაბურია, რომ მისი მიმოხილვის შექმნა გაცილებით რთული აღმოჩნდა ვიდრე ნებისმიერი სხვა, რაც აქამდე გამიკეთებია. იმისთვის რომ ვიდეო ზედმეტად დიდი არ გამოსულიყო, следуги дауқаვი ორ нәцилат და ეხლა თქვენ სწედაშიят нәცილი პირველი ორი სისტემა თავი პირველი მოхმედი пирები страფი азроვნება ანუ система 1 ეს არის ის როცა ჩვენ мყისિયარად შეგვიძლია თქვათ ან გავცეთ პასუხი იმაზე რასაც ვხედავთ მაგალითად მარტივად შეგვიძლია ამოვისნოთ გამбраზებული ადამიანი ან დავასახელოთ მისით მისფერი შეგვიძლია განსაზღვროთ რომელი ობიექტია უფრო ახლოს ან მივbrunდეთ ხმის წყაროს მიმართულებით მეორე აზროვნება კი ანუ სისტემა 2 არის ის რუცაკ კვასაჭიროება რაღაცის გაანალიზება ან გამოთვლა ამ დროს გვჭირდება გარკვეული გონებრივი ძალისხმევა მაგრამ ნელი გადაწყვეტილებები ხანგრძლივი წვსნის საშუალებით შეგვიძლია ვაქციოთ სწრაფებად მაგალითად ჭადრაკის პროფესიონალ მოთამაშეს შეუძლია დიდი ძალისხმევის გარშე მოიფიქროს სვლების რთული კომბინაციები მაშინ როცა ახალბედას სჭირდება რამოდენიმე წუთი ყოველი ახალი სვლის გასააზრებლად ყურადღების კონტროლზე პასუხისმგებელია ორივე სისტემა. როცა გარშემო მუსიკა არის ჩართული და ვიღაც იყებს საუბარს, თავდაპირველად ირთვება სისტემა 1. ასე ვგებულობთ, რომ რომელი მხრიდან ისმის ხმა და მხოლოდ შემდეგ აქტიურდება სისტემა 2, ანუ ვიწყებთ შესვენდას და სიტყვის გარჩევას. თუ აღმოვაჩინეთ, რომ ეს არ არის ჩვენთვის საინტერესო, ჩვენი ყურადღება გადაერთვება სხვა რამეზე. ჩვენი ყურადღება არის შეზღუდული. მაგალითად, ასოპგერა ხელოვნების განსაზღვრაზე კონცენტრირებასა გაგიჭირდებათ სკეიტზე რთული ილეთის შესრულება. AirDrop-ოთ ორი საქმის კეთება შესაძლებელია, როცა ისინი მარტივია და არ საჭიროებენ ბევრ ყურადღებას. მაგალითად, AirDrop-ს შეგვიძლია საუბარი და ავტომობილის მართვა. ჩატარდა ექსპერიმენტი. ადამიანთა ჯგუფს აყურებინეს ვიდეო, საყალად ბურთო match-ის შესახებ. მათ დაევალათ მხოლოდ თეტრ მაისურიანის სპორტმენების მიერ შესრულებული გადაცემების დაძვლა. ვიდეოს შუა ნაწილში კადრში ჩნდება გორილას კოსტუმით გამოწყobili ადამიანი და 9 წამის შემდეგ ის ახრება. ეს ფაქტი დარჩა შეუხნევելի დამკვირვებელთა 50 პროცენტისთვის. რადგან ყურადღება სხვა რამეზე კონდატ გამახვილებული, სამაგიეროთ გორილის გამოჩენა არ გაპარვიეთ იმათ, ვისაც ასეთი დავალება არ მიუღიათ. მაშინ, როცა ჩვენ ფხიზლად ვართ, ჩვენი გონების ორივე სისტემა აქტიურია. სისტემა 1 მუშაობს ავტომატურ რეჟიმში. სისტემა 2 კი ელოდება სისტემა 1-ისგან რაიმე განსაკუთრებული მოწოდებას. როცა გონება არ არის დატვირთული, ძირითადად სისტემა 1 მუშაობს. მაგრამ როგორსკი სირთულეებსაც აწყდება, ის მაშინერა სისტემა 2-ს მიმართავს დახმარებისთვის. მაგალითად, რიცხების გამრავლების დროს, მაშინაც, როცა ჩვენ რაიმე უჩვეულოს ვაწყდებით ხოლმე, მფრინავი კატის და ნახვისას სისტემა 2 ტიდილობს ამ უცნაურ მოვლენას მექციერებაში მოუნახოს რაიმე ახსნა. როცა აღმოჩნდება, რომ ეს გასაბერი კატაა და ჩვენ ვგებულობთ, რასთან გვაქვს საქმე, სისტემა 2 იძენს ახალ ორწმუნებას და გადასცემს მას სისტემა 1-ს, რომელსაც აღარ უკვის მფრინავი კატის ნახვა. პუნქტი პირველი კონფლიქტი. პირველი ამოცანა არის ორივე სვეთში მოცემური სიტყვებისთვის გადახედვა. ხმამაღალი, აღნიშნვით, მსხვილი თუ წვრილი შრიფტით არის დაწერილი თითოეული მათგანი. პირველ დავალებას რომ დაასრულებ, ისევ გადაიკითხეთ სიტყვები ორივე სვეთში და თქვით ხმამაღლა. მარჯვენა თუ მარცხენა მხარეს მდებარეობს საკითხული სიტყვა? საბარავოდოთ შრიფტების ამოცანის შესრულება არ გაგიჭირდებოდათ მარცხენა სვეტში მარჯვენა სიტყვებისგან განსხვავებით მათ უფრო ნელი ტემპით წაიკითხავდით იგივე იქნებოდა მეორე დავალების შესრულებისას ოღონდ საპირისპირო სიrtულით და სიმარტივით ამ რთული ამოცანების შესასრულებლად თქვენ გასაჭიროებდათ სისტემა 2-ის აქტივიზაცია რადგან სიტყვების შინაარსი და თქვენი დავალება დისონანსის შექმნას ბადებდა twinში ორ სისტემას შორის წარმოქმნილი კონფლიქტი ხშირად გვხვდება ყოველდღიურობაში მაგალითად, რთული ციგნების საკითხूसას, რთული ციგნის კითხვისას სისტემა 1 მუდამ ცდილობს ჩვენი ყურადღების გადატანას სხვა რამეზე, მაგრამ სისტემა 2-ის დახმარებით ჩვენ ვახერხებთ ციგნზე ყურადღების კონცენტრირებას. სისტემა 2 ერთ-ერთი ამოცანაა სისტემა 1-ის იმპულსების დაძლევა, ანუ ის ჩვენს თვითკონტროლზეა პასუხისმგებელი. მეორე პუნქტი, ილუზიები. ამ ზოლებს ზე შეხედვით, სავარაუდოთ, ჩათვალეთ რომ ქვედა უფრო გრძელია, თუმცა ეს ასე არ არის. ამის გაგების მერე, თქვენს სისტემა 1-ს ახალი შეხედულება ჩამოუყალიბდა, თუმცა ამის მიუხედავად, სისტემა 2-ს მაინც მიაჩნია, რომ ზედა ზოლი ქვედაზე მოკლეა. ეს სისტემებს შორის ხშირი წინააღმდეგობების კიდევ ერთი მაგალითია. თავი მეორე. ყურადღება და זალის ხმევა. პუნქტი პირველი. გონებრივი ზალის ხმევა. აიღეთ რამოდენივე ბარათი და დააწერეთ რა და სხვა 4ნიშნა რიცხვები. მაგალითად, აიღეთ ბარათი ციფრების კომბინაციით 4 5 6 7. წარმოთქვით ეს ციფრები თითოეულზე პლუს ერთის დამატებით. უნდა გამოგივიდოთ 5 6 7 8. მოსენჯეთ დანარჩენი ბარათებიც თითოზე 2 3 წამის დახარჯვით. შემდეგ შეგიძლიათ გაართულოთ ამოცანა პლუს 3-ის დამატებით. ყველა შემთხვევაში გაიაქტიურდებათ სისტემა 2. თუ საკუთარ თავს დავალების შესრულებისას ვიდეოს გადაუღებთ აღმოაჩენთ, რომ გონებრივი ძალისხმევის დროს თვალის გუგები გაფართოვდება და ისევ 움უნდება საყვის ზომას, როგორც კი პასუხი მოიძებნება. ნელი აღروفნების ყველა რთული ფორმა არის ის რომელიც გამოიძულებთ strafaтиფიქროთ. ანუ ჩვენ შემთხვევაში თქვენ დროში შეზღუდულად მოქმედებთ. საფრთხის შემთხვევაში ჯერ სისტემა ერთი აქტიურდება. ეს ეუფლება ადამიანის მართვისადამეებს და ყველა რესურსი მიმართავს თავდაცვაზე და თვითგადარჩენაზე. წარმოვიდგენთ რომ საჭესთან ხართ და მოულოდნელად სველი გზის საფარის გამო მანქანა მოგისრეალდოთ. თქვენ აღმოაჩენთ რომ საფრთხეზე რეაგირება უფრო სწრაფი იყო ვიდრე თქვენ ეს გაიაზრეთ. თავი მესამე, ზარმაცი კონტროლიორი არსებობენ ადამიანები, რომლებიც საერთობისას ვერ ასრულებენ ისეთ კონებრივ სამუშაოს, რომელიც ძლიერად ჭირთავს მოკლებადიან მეხსიერებას. მათ შეუძლიათ სიარული და ამავდროულად ფიქრი, სრულად შეუולებს საკითხებში, მაგრამ თუ მათ თხოვთ გამრავლების გამოთვლას, ისინი გაჩერდებიან და მხოლოდ ამის შემდეგ დაიწყებენ დათვლას. სიჭკარის матеბასთან ერთად თანმიმდევრული აზროვნების უნარი მნიშვნელოვნად უარესდება და ადამიანის სულ უფრო მეტ ყურადღებას აქცევს მოძრაობის აღქმას და სიჭკარის მიზანმიმართულ შენარჩუნებას და ძალიან სტრაფის სერბილის დროს ნაკლებად საბარავდოა რომ სხვა რამებზე ფიქრობდეთ საერთოდ. ამ მომენტში თქვენ თვითკონტროლის გონებრივი ძალისხმევა გესაჭიროებათ, რომ არ შეანელოთ სვლა. ადამიანმა უნდა ისწავლოს თვითკონტროლი. დააკვირდით რაიმე საკითხის წერებას რამ დენჯერ ფანტავთ ყურადღებას ელექტრონულ პოსტაზე, სოციალურ ქსელებზე ან წახემსებაზე. პუნქტი პირველი. დაკავებული და გამოფიტული სისტემა 2. სისტემა 2-ის ერთ-ერთი ამოცანაა აზროვნების და ქცევის კონტროლი. ის ნელდება ან საერთოდ ითიშება რამოდენიმე ლუდის კართის ან უძილოღამის შემდეგ. ამ დროს შეიძლება ჩვენ ვეღარ გავაკონტროლოთ ის თუ რას ვიტყვით და თუ ზედმეტად ღელავთ იმაზე თუ როგორი წარმატებით ახერხებთ რაიმეს კეთებას. უარს შეძექს მიიღებთ, რადგან მოკლევადიანი მხსიერება გადატრირთული იქნება უსარგებლო აღალვეებული აზრებით. სისტემა 2 პასუხს აგებს თვითკონტროლზე. ნებისყოფის ან თვითკონტროლის მთძლობა საკმაოდ დამღლელია თქვენებისთვის. 2 საკუთარ თავს რაღაცის გაკეთებას აიძულებთ, შემდეგი ამოცანისთვის საკუთარი თავის კონტროლის სრულული მცირდება და გირთულდება თავის მართვა, ანუ მოტივაცია გეცემათ. ამ ფენომენს ეგოს გამოფიტვა ეწოდება. ეს შემდეგი დავალებები დაქვეითებენ თქვენს თვითკონტროლს. არ იფიქროთ თეთრ დაძზე. რა თქმა უნდა, ეხლა დათვი წარმოვიდგინეთ და მას დაფიქრებთ. ან ეცადოთ არ გაბრაზდეთ პარტნიორის ცუદ ქცევაზე და დაძლიოთ სურვილი პირდაპირ უთხრათ ის, რაც მოგივიდათ თავში. гайрко რომ менტალურე დატვირთვის დროს ნერვიული სისტემის აქტიობა მოიხმარს მეტ گلوკოზას შემდგომმა დაკვირვებამ აღმოაჩინა რომ თუ დამატებით گلوკონსას მიიღებთ მაშინ დაღლილობის ეფექტი შეიძლება განეიტრალდეს ასე ადამიანები რომლებიც სვამდენ ლიმონადს گلوკოზით დავალების შესრულების დროს არ ავლენდნენ ეგოს დაქვეითების სიმპტომს მოსამართლეებიც კი სავზმის, სადილის, ლახშამის და მათ მეਰੇ მომდევნო 1 საათის განმავლობაში შემრთვებების 65%-ში პირობით გადათავისულებას უჭერდნენ ხარს. მომდევნო ჩამამდ დარჩენილი 2 საათის განმავლობაში კი განაცხადების დამткиწება 35%-ამდე მცირდებოდა. დაღლილი და მშიერი მოსამარტლეები მარტივი გადაწყვეტილებებისკენ იხრებოდნენ. პუნქტი მეორე. ზარმაცი სისტემა 2. მოუსწინე გამოცანას. მეરે დააყენე ვიდეო პაუზაზე და დაწერე პასუხი კომენტარში. მეરે შეამოწმე შენი თავი. რამდანაც სწორად უპასუხე კითხვას. მზად ხარ? Квакс, Бурти და Бейஸ்பოლის ჯოხი. მათი ჯამური ფასი არის 1$ და 10ცენტი. ჯოხი 1$ -ით მეტი ღირს ვიდრე Бурти. რა ღირს Бурти? სწორი პასუხია 5ცენტი. თავდაპირველად სისტემა 1 აქტიურდება და მხოლოდ მას შემდეგ, რაც ფიქრებში უღрмаვდებით, სისტემა 2 ერთვება. ადამიანები არ ოფიქრდებიან, რათა ისმევა ასეთი ერთი შეხედვით მარტივი კითხვა და პასუხობენ 10ც. ან მithქარით, სწორია თუ არა ამდენი მსჯელობა? ყველა ვარდი ყავილია. ზოგი ყავილი, სწრაფად ჭვნება. ამიტომ ზოგი ვარდი სწრაფად დაჭკნდება. დააჭიროთ პაუზას და დაწერეთ პასუხი კომენტარში. მზად ხართ სტორი პასუხისთვის? ეს მსჯელობა მცდარია, რადგან შესაძლებელია, რომ ყვავილების ჯიშებს შორის სწრაფად რომ ჭვნდება, სულაც არ იყოს ვარდები. პუნქტი 3, ინტელექტი, კონტროლი, რაციონალურობა. კოლევარებს აინტერესებდათ რა კავშირი აქვს აზროვნებას თვით კონტროლთან ამitsuwis ბავშვი დასვეს მაგიდასთან და წინდაუდეს ორცხობილა თან გააფრთხილეს რომ მას შეუძლია ორცხობილა შეჭამოს ახლა ან დაელოდოს 15 წუთი და მიიღოს დამატებით კიდევ ერთი Бауш უის гаზართობოთ, ოთახში სხვა არაფერი იყო. არც ციგნები, არც საתამაშოები, ექსპერიმენტატორი ბაуშს ცალმხრივი მინის მიღმა აკვირდებოდა. ტესტში მონაწილე ბაуშების მხოლოდ ნახევარმა შეძლო ლოდინის დაძლევა. წლების შემდეგ, მათ იპოვეს ის ადამიანები და აღმოაჩინეს, რომ იმ ბაуშებში, რომლებიც მოზარდობის პერიოდში არ დაემორჩილდნენ სტანდარტს, ძალიან ცოტა იყო ნარკოტიკების მომხმარებელი და მათ უფრო მაღალი ქულა ჰქონდათ ინტელექტის ტესტებში. ასე რომ, თუ ქსურთ თქვენი შვილი მაღალი ინტელექტით გამოირჩევა, თქვენ უნდა დაეხმაროთ მას ყურადღების და ნებისყოფის კატორნაში, ადრეულ ბავშვობიდანვე, რათა მას ხშირად ოაქტიურდებოდეს სისტემა 2, ჩემი არქის სტუმრების საყურადღებოდ. მე მაქვს ძალიან კარგი ვიდეო ნებისყოფის ბუნებაზე და თვითკონტროლის მექანიზმებზე, რომელიც აუძილებლად უნდა ნახოთ. ბმული შეიძლებათ იპოვოთ ქვემოთ აღწერილობაში. ადამიანები, რომლებიც ეგრევე თანხმდებიან სისტემა 1-ის შეთავაზებებს, არიან იმპულსურები. მუტვენლები და ისტრაფვიან დაუقოვნებლები დაკმაყოფილებისკენ. ასე, ადამიანების 63%-ს დღესვე 3000 დოლარის მიღება ურჩევნია, ვიდრე 3500 დოლარის შემდეგ თვეში. თავი მეუტღე. ასოციაციური მექანიზმი. შეხედეთ შემდეგ სიტყვებს. სავარაუდოთ თქვენს გონებაში წარმოისახა უსიამოვნო სურათი. გონებამ ავტომატურად შექმნა სცენარი, რომელშიც ბანანი იწევს გულისレვას. მექანიზმს, რომにより წწევს გონებრივ მომვლენებს, ეწოდება ასოციაციური აქტივაცია და ეს ყველაფერი სისტემა ერთის შექმნელია. აზრების ასოციაცია არის ის, რომ შესაძლოა სიტყვა ან მცნება იწევს წარსული გამოცდილების მოგონებებს, რაც თავის მხრივ აყალიბებს ჩვენს გზნობებს და სხვადასხვა რეაქციებს ჩვენს გონებაში. ჩვენს twin-ში აზრები ერთმანეთთან დამოკიდებულებაშია მოتصარგებული. არ საფობს სხვადასხვა სახის დამოკიდებულება ან კავშირი. მაგალითად, მიზნები დაკავშირებულია შედეგებთან. ანუ ვირუსი დაავადება საგნები კავშირშია თვითებებთან ლაიმი მწوانه ფერზგაგონებს საგნები დაკავშირებულია მათ კატეგორიებთან ბანანი ხილია ასოციაციურクセლებს აპტ ორმხრივი კავშირი მაგალითად თუ ბედნიერი ხართ იღიმით ხოლო თუ იღიმით მაშინ უფრო მხიარული ხდებით პუნქტი პირველი პრაიმინგის სასწაული ძინამორბედობის ეფექტს ან პრაიმინგს უწოდებენ ასოციაციის ბანამდე გაშერებულ მონათესავე სიტყვაზე მაგალითად, თუ გთხოვეს გამოტოებული ასოების ჩასმა მომდენთ თამიმდევრობაში, სადაც პარალელურად გაიგონებთ სიტყვას საჭმელი. საბარაუდოდ პირველი, რიის ჩაწერაც მოგინდებათ, იქნება სიტყვა პური, მაგრამ თუ მანამდე ცხოველებზე საუბრობდით, სიტყვა პონი გახსენდებოდათ პირველ რიგში. იდეა موتورულ ეფექტს უწოდებენ იდეის გავលენას მოქმედებაზე. მოსწავლეთა პირველ ჯგუფს sthoves შეერდგინათ ოთხ სიტყვიანი ფრაზები შემდეგი ნაკრებიდან მეორე ჯგუფს მიეცა შემდეგი სიტყვები ამ დავალების შემდეგ სტუდენტებს სტხოვეს სხვა ოთახში გადასვლა გადაადგილებისთვის საჭირო დროის ჩანიშვნეთ მეორე ჯგუფი ტელეფონში გასილებით ნელა გადაადგილდებოდა ეს იმით აიხსნა რომ სიტყვების პირველი ნაკრები ციბერის ასოციაციებს იწევდა თუმცა სიტყვა ბებერი იქ არ ფიგურირებდა ამან განაპირობა მათი შედარებით ნელისვლა სხვა ოთახში გადაადგილებისას და ეს ყველაფერი სრულად გაუცხოპიერებულად ხდებოდა პუნქტი მეორე რა კვაძლს მიმართულებას? პრაიმინგი გავლენას ახდენს ჩვენი ცხოვრების ყველა ასპექტზე. მაგარითად დიქტატორული რეჟიმების ეროვნული ლიდერის გამოსახულებები გვინერგავს განცდას რომ ეგერეწოდებული დიდი ძმა გვიყურებს და ეს ამცირებს სპონტანური აზრების და დამოუკიდებელი ჩემდებების რაოდენობას ჩატარდა ექსპერიმენტი მონაწილეებს შეხოვნენ მოეთყუებინათ წარმოსახვითი თანამესაუბრე ტელეფონით ან ელექტრონული პოსტის წერილით და შემდეგ შეხოვეს აერშიათ 2-დან 1 პროდუქცია ისინი ვინც ტელეფონით ეთყუებოდნენ ოპერატესობას ანიჭებდნენ პირის ღრუსავლებს ხოლო ვინც ეთყუებოდა წერილის დაწერისას ირჩევდნენ საპონს Britannul universitetetshi tanashromlebi dgis ganmavlobashi daleuli chais anqavis sapasurs agdebden dakhurul saerto qulabashi shemdeg kedelze qulabis tavze monatsleobit sqoda sqvasurotebi gaaqres tvalebis da qavilebis gamosakhulebit tvalebis dros shenatanis odenoba sagznoblat izretebuda radgan simboluri shexseneba rom chuen gvitvaltvalebden khavs uprotsesirat moktsibisken ubizgebda radkmaunda tanashromlebis twis es qolapheri gaoutsnobiereblat xtdeboda mat aresmodat rogor mokmedebda es matze tavi mehute kognetiuri simart როგორც უკვე ვიცით, თუ სისტემა 1 პრობლემას აწყდება, ის კონტროლს გადასცემს მეორე სისტემას. კოგნიტიური სიმარტივე არის градаცია, მარტივიდან, სადაც სისტემა 1 მუშაობს რთულამდე, სადაც სისტემა 2 ერთვება საქმეში. კოგნიტიური სიმარტივის მდგომარეობაში ხართ არქხასიადზე. გჯერათ იმის, რაც გესმით. ენდობით თქვენს წინადგზნობებს და აღიქვით სიტუაციას როგორც კომფორტულსა და ნაცნობს. გარდა ამისა, თქვენი მსჯელობა იქნება უგულისყურო და ზედაპირული. გაიხსენეთ გამოცანა, ჯოხისა და ბურთის შესახება. სანაც სპონტანურობთ პასუხობთ კითხვას. კოგნიტიური დაბრუნვის დროს გიაქტიურდებათ სისტემა 2. ამ დროს ხართ უფრო ფხიზლად და ეჭვის თვალით უყურებთ ამოცანებს. თავს ნაკლებად კომფორტულად გრძნობთ, მაგრამ ამავდროულად ნაკლებ შეცდომებს უშვებთ და ჩვეულებრივზე ნაკლებად იყენებთ თქვენს ინტუიციას და კრეატიულობას. ანუ დაფიქრდებით რატომ გისვავენ მარტივ კითხვებს და დაიწყებთ მათში ხრიკების ძებნას. პუნქტი პირველი - მოგონებების ილუზია. თუ ვინმე გააშღერებს, რამოდენიმე გამოგონილ სახელს, როგორც სა მაგალითად, დევიდ სტენბილი და მონიკა ბიგუცკი გარდა მეული პერიოდის შემდეგ კი მოგცემთ სიას ადამიანების შემთხვევითი სახელებით და გთხოვთ მონიშნოთ მასში ცნობილი პიროვნებები. მაშინ როცა სიაში შეხვდებით 데ווי츠텐ბილის სახელს, მას სახელგანწმული ადამიანად მიიჩნევთ, რადგან მასზე აქამდეც გზმენიათ. ადრეგაგონილი სიტყვა უფრო ადვილად აღიქმება, სწორედ ეს სიადვილიქმნის ნაციონობის განსდას და ნაციონობის განსთა მიუტიტებს ძინა გამოცდილების არსებობაზე. პუნქტი მეორე, ჭეშმარიტების ილუზია. ტესტის კითხვებს და პასუხის გაცემისას სწორად მიიჩნევთ იმ პასუხს, რომელიც უფრო ნაცნობი იქნება თქვენთვის. ყოველფერი, რაც გიმსგულებთ ასოციაციური მექანიზმის მუშაობას, ამახინჯებს თქვენს შეფასებას. ხშირი გამოerrorა ყოველსაიმედო გზა ხალხის ტყუილის დასაჯერებლად. რადგან რთულია ერთმანეთისგან სიმართლის და ნაცნობის შეგრძნების გარჩევა. საგზაო მოძრაობის თეორიის საგამოცდო ბიძეთში ხშირად შეგხვდებათ მსგავსი ფრაზა. მარცხნივ მოხმევისას charte და გამო დას ხყვდებათ ბილეთი, რომლის სწორი პასუხი არიცით, მაგრამ ამჩნევთ, რომ 4-დან ერთ-ერთი პუნქტი ასეთია: მარცხნივ მოხმებისას ჩარტე. 1. ნაციონები მონაკვეთიც კი საკმარისია, რომ თેલી პასუხის სწორად მიიჩნიოთ, რაც საბოლოოდ შეცდომას ქშვებინებთ. პუნქტი 3. დაძაბულობა და ძალისხმევა მოდით გადავხედოთ კიდევ რამონდანიმე გამოცანას, სადაც სისტემა ერთისაკუთარ თავზე იღებს გადაწყვეტილებას და ირჩევს მისი აზრით ყველაზე უმარტივეს პასუხს. თუ 5 მანქანა, 5 წუთი, 5 ნაციუს ამზადებს, რამდენი დრო დასჭირდება 100 მანქანას, 100 ნაციდის დასამზადებლად? ჩაწერე კომენტარებში პასუხი, რომელიც სისტემა ერთმა გიკარნახა. ან კიდევ ერთი გამოცანა. თებაზე დუნფარები იზრდება. მათ მიერ დაფარული წყლის ფართობი ყოველთვიურად ორმაგდება. თუ სცენარეები მთლიანად დაფარავენ ტბას 48 დღეში, რამდენი დღე დასჭირდება მათ ტბის ნახევრის დაფარად? ჩაწერეთ თქვენი პასუხები. სინამდვილეში, სწორი პასუხებია 5 დღე და 47 დღე. Эксперименти моноцилеების ნახევარმა მიიღო ეს დავალებები დაწერილი პატარა და მკრთალი შრიფტით შრიფტი იწვევს კოგნიტიურ დაძაბულობას ტექსტის შედეგებმა ნათლად აჩვენა რომ სტუდენტების 90%-მა რომლებმაც მიიღეს ნორმალურად აკრეფილი ტექსტი დაუშვა მინიმუმ ერთი შეცდომა ხოლო მეორე ჯგუფში სადაც მიიღეს დავალებები დაწერილი რთულად გასაკითხი შრიფტით შეცდომების რაოდენობა 35%-ამდე დაეცა კოგნიტიური დაძაბულობა როგორც უკვე აღნიშნეთ აახტენ სისტემა 2-ის მობილიზებას რომელიც მეტი ვარაუდის უარყოფს პირველის სისტემის ინტუიციურ პასუხს მეოთხე პუნქტი აღქმის სასიხარულო სიმარტივე გამოეორება წარმოშობს კოგნიტიურ სიმარტივეს და ნაცნობობის დამამშვიდებელ შეგრძნებას თუ ზედიზეთ რამოდენიმე კვირის განმავლობაში გაზეთის პირველ გვერდზე განთავსდება რეკლამა რაიმე სიმბოლოსთან ერთად და ეს სიმბოლო ხვეებზე 10ჯერ უფრო ხშირად მოხვდება მაშინ კითხვისთვის შემდეგი შინაარსის ანკეტების გაგზავნისას მონიშნეთ ის სიმბოლოები რომლებიც თქვენი აზრით რაღაცა კარგს ნიშნავს ਉმოਤੇsopə არჩევანს გააკეთებს იმ სიმბოლოს სასარგებლოდ, რომელიც ხშირად ხტებოდა ጋਜ਼ეტებში. ეს რეალურ ცხოვრებასიც მუშაობს, რაც უფრო ხშირად ਖედავს ადამიანი, მით უფრო მოსოხარმას. ცხოველებშიც ხვდება ეს ეფექტი. რაიმესთან პირველად შეხ webdriverisəs სიფრთხილით და შეშინებით რეაგირებენ, მაგრამ თუ ეს მათ ხანგიზლივი დროის განმავლობაში არ აზიანებ, მაშინ ისინი цვეთენ შის და თამამები ხდებიან. ბაიღოთ ე პუნქტი, სიმარტივე, განწყობა და ინტუიცია. პროფესორმა დაaddWidgetა კრეატიულობის არსი. შემოქმედების უნარი არის კარგად მომუშავე ასოციაციური მეხსიერება. მან მოიფიქრა შორეული ასოციაციების ტესტი. მაგალითისთვის ავიღოთ შემდეგი სამი სიტყვა: ოჯახი, შვეიცარია, სულგუნი. რომელ მეოთხე სიტყვას დაუკავშირებდით სამივეს? ეჭვი არს მეპარება, რომ იგივე ასოციაცია გაგიჩნდათ, რაც მე. აი კიდევ ერთი მაგალითი: ასანთი, შეშა, სითბო. კوينს სიტყვაკოციონი გაიფიქრეთ? მაგრამ ნებისმიერი სამეაულისტვის პასუხისმოქმედება არ არის მარტივი საქმე. მაგალითად, ბურთი, ძილი და ციგნი Ոմենտը սոբիստիս ուբրալո ցիտպոթա կրեբուլիո։ Էքսպերիմենտշի մոնացիլե адамիանեբիս դիդ նացիուս ար գասճիրվեբիատ օր ցամշի մովեզեբնադ асоցիացիուրի կալշիրի երչեմթխովաշի դա գաուջիրդաթ մեօրեշի։ Ասոցիացիեբի բավշոբիդան գանսազուղրավս սամքարոս ախմաս դա միս շեստաբլաս։ Իս էխմարեբա адамիանեբս ռագացա ախլիս աղմոչենաշի սամքարոս սազուղրեբիս գափարթովեբաշի բավշուիս асоցիացիուրի ազրովնեբիս ստիմ ავარჯიშებს მის ფანტაზიას და ამასშემდეგ თავი მეექვსე ნორმა, მოულოდნელობა და მიზესები. პუნქტი პირველი. ნორმის განსაზღვრა შენი გაგკვირება შეიძლება სხვადასხვანაირი იყოს მაგალითად თუ თქვენს ერთერთ ძველ ნაცნობს შეხვდებით იმ სასტუმროში სადაც დაბინავდებით ეს ამბავი ძალიან გაგიკვირდებათ მაგრამ თუ გარკვეული პერიოდის შემდეგ იგივე ნაცნوبي დაიკავებს თქვენს გვერდით ადგილს კინოთეატრში ეს შეხვედრა ნაკლებად გაგიკვირდებათ ვიდრე პირველი რადგან სისტემა ორმა გადასცა სისტემა erts რომ ამ ნაცნობის უცნაურ ადგილებში შეხვედრა ჩვეულებრივი ამბავია თუ erts-ში იგივე ნაცნوبي მუზეუმში დაინახეთ ალბათ სულაც არ გაგიკვირდებათ რადგან ეს ახლა ნორმად მოგეჩვენებოდათ მაგრამ თუ სხვა ნაცნობს შეხვდებით მაშინ ეს იქნება ნორბიდან გადახრა და ისევ ძალიან გაგეკვირდებოდეთ. ჩვენ გაგვაჩნია ნორმები უამრავი რაოდენობის კატეგორიებისთვის და ოდესაც ჩვენ დავინახავთ 25 ფეხა მაგidas ან ორსულ მამაკაცს. მაშინ ეს ნორმებისგან გადახრა შეიძლება. პუნქტი მეორე, მიზესების და ძრახვების გააზრება. სისტემა 1 აკავშირებს სquadს ხამოmodelVersionებს ერთ მომენტთან. მაგალითად, ვიკითხულობთ შემდეგ ინფორმაციას. მას შემდეგ, რაც ტურისტმა გოგონამ მთელი დღე გაატარა ნიუ-იორკის ხალხპრავალ ქუჩებში, მან აღმოაჩინა, რომ საფულე დაკარგა. მიუხვდავათ იმისა, რომ საფულე შეიძლება ჯიბიდან ამოვარგილიყო ან სულაც რესტორანში დარჩა. ექსპერიმენტში, მონაწილეებმა ამ ამბის წაკითხვის შემდეგ, საფულის გაუჩინარება ჯიბის ქੁਰდობას დააკავშირეს. რადგან სისტემა 1 გვევუნება, რომ ნიუ-იორკის ქუჩებში უამრავი ადამიანია და ხშიরাত ხდება ქੁਰდობები. ანუ საფულე მომარულია, თავი მეშვიდე, ნაჩა ები დასკვნების მექანიზმი. პუნქტი პირველი. ორაზროვნების იგნორირება და ეჭვების ჩახშობა. განვიხილოთ შემდეგი სამი ბლოკი ორაზროვანი მნიშვნელობით. შემიძლია ვივარაუდო, რომ მარცხენა ბლოკი წაიკითხეთ როგორც ABC, ხოლო მარჯვენა ბლოკი როგორც 12, 13 და 14. თუმცა, შუა სიმბოლო იდენტურია ორივე შემთხვევაში. მას კონტექსტიდან გამომდინარე განსხვავებული მნიშვნელობა მიანიჭეთ. შუა ბლოკის წაკითხვის მერე, ალბათ წარმოვიდგინეთ, რომ გოგონას საბანკო ანგარიში აქვს და ფულს იქ ინახავს. მაგრამ თუ ბოლოს დავამატებდით სიტყვას "ქილაში", მაშინვე სხვა სცენას დაინახავდით. პირველ შემთხვევაში, სისტემა ერთმა თავად წარმოქმნა სამარაუდო გარემოებები, მაგრამ თუ მთელი ცხოვრება ინახავთ ფულს სარდაფის კარადებში, სისტემა ერთი მაშინვე გაჩვენებდათ ამ მეორე ვარიანტს. მეორე პუნქტი, მткиცებისკენ და დაჯერებისკენ მიდრეკილება. იმის გასაგებად, არის თუ არა ესა თუის აზრის სიმართლე, ჯერ უნდა წარმოვიდინოთ იგი ისე, თითქოს ის იყო ჭეშმარიტება. ხოლო ამის შემდეგ შეგიძლიათ გადაწყვიტოთ, დაიჯეროთ ის თუ არა. უაზრო განაცხადიც კი თავდაპირველად იწმევს ხან მოკლერ წვენის რეაქციას. სწადეთ ეს მაგალითი. ლოქოს უყურს შოკოლადი. თქვენ ალბათ წარმოვიდგენთ როგორ ჭამს თევზਿਤ კpieleოს და მხოლოდ მაშინ გაჩნდა ამ ფრაზის სიסვლელის შეგზნება. ყalبي განცადებების ამოსაცნობად ირთება სისტემა 2, მაგრამ, ოდესაც ექსპერიმენტში მონაწილეებს ცხოვეს გარკვეული ციფრების კომბინაციების ფეხსირებაში შენახვა, განცადებების ამოსაცნობისას მათ გაუჭირდათ ძტარი პრკიტებების ამორჩევა. ზემო აღნიშნულიდან გამომდინარეობს მნიშვნელოვანი დასკვნა. ოდესაც სისტემა 2, სხვა რამitharis დაკავებული, ჩვენ მზად ვართ დავივიწყოთ თითქმის ყველაფერი. პუნქტი 3-მე გადაჭარბებული ემოციური კოჰერენტობა, ანუ შარავანდედის იგივე гало ეფექტი. შარავანდედის ეფექტი არის მიდრეკილება აღიქვათ ადამიანში ან მოვლენაში ყოველფერი დადებითად, ან ნეგატიურად, მათ შორის ის, რაც არ გინახავთ. მაგალითად, თუ რომელიმე პოლიტიკოსი არ მოგწონთ, მაშინ არც მისი გარეგნობა და ხმა არ მოგეწონებოდთ. და პირიქით, თუ ვინმე მოგწონთ, მაშინაც კი, როცა არიცით გულოხუია ის თუ ჭკუანი, თქვენ მიაწერთ მას ამ თვისებებს. ფსიქოლოგმა სოლომონ აშმა ჩაატარა შემდეგი ექსპერიმენტი. მან აშვენა სტუდენტებს ორი პიროვნების შე კი აღწარილობა უმეტესობა დადებითად განაცხო ჯიმის მიმართ სიაში პირველ რიგში ნახსენებ ტვისები ცვლიან ყેલા დანიშნულების არს და ჩვენ არ ვწდილობთ გავამართლოთ ეს მაგაზიატებლები Schorabendetis efekti zrdis pırvelis shtabeštilebis zalas ise rom današeni informacia titkmis mtliana tkreba amiton rotsa adamiani giqvart mašin quradgebas ar aksept mis qela uarqopit tvisebas hallo efektis mosashoreblat gamoiqeneba ctnomilebis korelacia is asa gamoiqureba adamianebs ačveneben gamqirvale khilas šignit čaqriri pulit da stkhoven savaraudo raudanobis gamotsnobas zogi daasaxelebs tsiprs romeris aɣemateba arsebultan xas zogi kin nakleps magram simartle sadgas šuash iqneba მოსგავსი მეთოდს პოლიცია იყენებს ისინი უსპენენ თითოეულ ადამიანს თავცალკე და შედეგად ერთ ინფორმაციას ემატება მეორე მაგრამ ამავდროულად პოლიცია უკარგავს მოწმეებს ერთგანეთთან საუბარს რადგან უფრო თავდაჯერებულ მოწმეებს შეუძლიათ თავიანთი აზრი შეხს მოახვიონ თავს და მაშინ ყველა მოყვება ერთ ვერსიას პუნქტი მე4 რასაც ხედავ იმით ხელმძღვანელობ მოიყვანეს სტუდენტთა სამი ჯგუფი პირველ ჯგუფს აჩვენეს ვიდეო ჩანაწერი სადაც ჯერი ტომის მანქანას აზიანებს პირველი ჯგუფი ტომის მფარეს დადგა მეორე ჯგუფს კი დაუმატეს ინფორმაცია რომ მანამდე ტომმა ჯერის მანქანა დაუნტრია მეორე ჯგუფი ახალი ინფორმაციის მიღების შემდეგ ჯერის დაუჭირა მფარე ხოლო მესამე ჯგუფს ეთყვიან რომ ამ ყოველ ფის წინ საჭესთან გასვამმ договоრობაში მჯდომმა ჯერი ტომის ბავშ დაეჭახა და მესამე ჯგუფიც ტომს დაუჭერს მფარს チュエン хшират арგან вихилавт имас რომ ар гагавчания сациро моноцемები гаркმეული мсджеلوبის შესაქმნელად. ერთი და იგივე ინფორმაციის სხვადასხვა ხერხით წარმოქმნა, хшират სხვადასხვა ემოციებს სიწევებს. მაგალითად, ინფორმაცია იმის შესახებ რომ ოპერაციის შემდეგ გაਦਰჩენის შანსი 90%ია, მეтат амშუდება ადამიანს ვიდრე ის რომ სიკვდილიანობა მხოლოდ 10% შეადგენს. თავი მერვე, რას ეფუძნება ჩვენი მსჯელობა? პუნქტი პირველი интенсиобис დადგენა, интенсиобис სკალა, რომელიც სისტემა ertis ფუძემდებლურია, საშუალებას იძლევა ვიპოვოთ სხვადასხვა სფეროებს შორის შესაძამისობა. მაგალითად, თუ დანაშაულის ფერებით გამოხატვა იქნება საჭირო, უკლელობა, მუკ, წითელ elfers მიიღებდა, ან მაგალითად, შეიძლება გითხრან, რომ პატარა გოგონამ კარგად ისწავლა ეთხვა 4 წლის ასაკში. და მეરે გითხონ, რა სიმაღლის უნდა იყოს მომაკაცი, თუ ის ისეთვე მაღალია, როგორი გამეთარებულიც არის გოგონა. ალბათ იფიქრებთ სიმაღლეზე, რომელიც ისეთვე უშვეულოა, როგორც 4 წლის ასაკში გამ თუ ალბათ ოდკითხვა, მაგალითად 2 მეტრი, მაგრამ არც ისეთი დიდი, როგორც 3.5 წრის ასაკის ბავშვის შემთხვევაში. მაშინ ალბათ მამაკაცის ზიმაღლე 2.200 იქნებოდა. თავი მეცხრე, ყველაზე მარტივი პასუხის ძიება. პუნქტი პირველი. განწყობის ევრიстика ბედნიერების ნაცვლად. თავდაპირველად ტესტში მონაწილეებს დაуსვეს კითხვები შემდეგი თემებrootDir. რამდანად ბედნიერი ხართ ამ ბოლოდროს და რამდანი პაემანი გქონდათ გასულ თვეში. მეცნიერებებმა დაადგინეს, რომ პირველ კითხვაზე პასუხს არ ხონდა მეორეზე გავლენა. ანუ ადამიანი განსაკუთრებულად ბედნიერი მაინც არ იყო 100% რომ მქონოდა მოგરમ შემდეგ კითხების თანმიმდევრობა შეცვალეს და გამოიკვეთა მათი ერთფანდ წესზე მოქმედება. პირველ შემთხვევაში, პაემანდი არ იყო მთავარი სტუდენტების ცხოვრებაში და ისინი თავიანთ ბედნიერებას სხვა ფაქტორებით საზრდოვდნენ. მეორე შემთხვევაში კი, სისტემა ერთმა იმუშავა და მათ აღნიშნეს, რომ დანად ბედნიერები იყვნენ პირად ცხოვრებაში. თუ კი, მაგალითად, პირველ კითხვას ჩავანაცლებთ მშობლებთან ურთიერთობის ან ფინანსური მდგომარეობის საკითხით, მაშინ ორივე შემთხვევაში მეორე პასუხზე პირველი გამონდას მოახდენს. ეს იყო დანიელ კანემანის ციგნის პირველი ნაწილი. წინ გელოდება გაგ სადაც კიდევ უფრო მეც გავიგებთ ადამიანის კოგნიტიური გამრუდების, ცェვიტი ეკონომიკის და irrational-ის გადაწყვეტილებების შესახებ. არქის მიმდებრების რაოდენობა ნელ-ნელა, მაგრამ ღითი-ღი იზრდება, რაც ძალიან מחარებს. ისევე როგორც თქვენი მოწონებები და კომენტარები. შევხდებით მალე, დროებით.